გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზე, მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი გრიგა ვარ. Როგორია ენერგოსექტორის საკრედიტო პორტფელი და ენერგოენერგიის სადგურების ფინანსური ანალიზი კვლევა ეროვნული ბანკის სპეციალიზებული რისკების დეპარტამენტმა მოამზადა და დარგის წარმომადგენლებისთვის პრეზენტაციაც გამართა. დოკუმენტში წარმოდგენილია ენერგოსისტემის ზოგადი მიმოხილვა, ასევე შედარებითი ანალიზი ქვეყნების მიხედვით ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი დარწმუნებულია, როგორც ეს პრეზენტაციაზეც აღნიშნა, რომ მსგავსი სექტორული კვლევები და შეხვედრები ენერგეტიკისა და საფინანსო ინდუსტრიის წარმომადგენლებს მოსაზრებების გაცვლის, გამოწვევების, იდენტიფიცირებისა და სექტორის განვითარების მხარდაჭერის შესაძლებლობას აძლევს. ენერგეტიკის სექტორი არის ძალიან დიდი კონტრიბუტორი ქვეყნის ფინანსურ სტაბილურობაში, იმიტომ რომ მისი დაკრედიტება, მისი დაფინანსება, მისი პორტფელი ბანკებში ხასიათდება ერთ-ერთი დაბალი რისკებით, მიმზიდველობით და აქედან გამომდინარე ჩვენ დაინტერესებულები ვართ, რომ მეტი სისხლი გაიცეს წვანე ენერგეტიკის განვითარებაზე. მეორე მიზეზი ამისა არის ის, რომ ჩვენი სტრატეგია არის განვითაროთ გრადი დაფინანსება, წვანე დაფინანსება და აქედან გამომდინარე ჩვენ ვუქნით ბანკებს შესაბამის რეგულაციებს, რომ ისინი მოწადინებულები იყონ, რაც შეიძლება მეტი წვანე ენერგეტიკული პროექტი დააფინანსოს. რა არის პრიორიტეტული, მნიშვნელოვანი და ისეთ პერიოდში, როცა ძალიან აქტიურია ახალი ენერგეტიკული პროექტები, სწორედ მომავალი დაფინანსების გაზრდა, მდგრადი დაფინანსება, რომელიც ორიენტირებული არის მწვანე ენერგეტიკის განვითარებაზე, არის უმნიშვნელოვანესი და მისასალმებელია ის, რომ საბანკო სექტორის მზაობა ამ ნაწილში არსებობს, რომ კიდევ უფრო მეტი პროექტი დაფინანსდეს. ენერგეტიკის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საბანკო დაფინანსება, ვინაიდან ეს არის კაპიტალტევადი დარგი. და ამ კუთხით ის დაფინანსება, რომელსაც საქართველოს ბანკებმა უნდა განახორციელონ, არის მნიშვნელოვანი. ამ კუთხით შეიძლება ითქვის, რომ ბოლო რეფორმები, განსაკუთრებით კი CFD-ს რეფორმა, რომელიც იქნა დანერგილი და შეთავაზებული აუქციონების კუთხით კერძო სექტორისთვის, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ეს ბაზას ქმნის იმისთვის, რომ კომერციულმა ბანკებმა გაზარდონ დაფინანსება. თბილისმა წლის ყველაზე მასშტაბურ ეჯაილ ღონისძიებას უმასპინძლა. ეჯაილ სამიტი ქვეყანაში უკვე მესამე ჩატარდა ღონისძიების მუდმივი მხარდამჭერი TBC-ა, როგორც ტექნოლოგიური და ეჯაილ კომპანია. ეჯაილი ეს არის თანამედროვე მიდგომა, რომელიც ორგანიზაციებს სამუშაო პროცესების ეფექტიანად მართვაში ეხმარება. ღონისძიების მიზანიც ისაა, რომ გააძლიეროს ეჯაილ საზოგადოება საქართველოში და ხელი შეუწყოს ჩვენი ქვეყნის დამკვიდრებას ეჯაილის მსოფლიო რუკაზე. Agile Mentors თანამშრომლობთ და არსების დღიდან პირველ Agile Summit-ზე გავაზიარეთ ტრანსფორმაციის გზა დასაწყისიდან პირველ იმპლემენტაციამდე. შემდეგ უკვე პანელური დისკუსიის ფარგლებში მოგვეცა საშუალება სხვა მონაწილეებთან ერთად გაგვეშალა მნიშვნელოვანი საკითხები და გვესაუბრა მათი გადაჭრის გზებზე და მესამე Agile Summit-ზე წარმოვადგენთ, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო გამოცდილებას. ეს არის თუ როგორ გავაძლიეროთ ორგანიზაციებში პროდუქტული გუნდები მაღალი ავტონომიით, რა საჭიროებები გქონდა მისი, რა გადაწყვეტის გზები მოვიფიქრეთ. საერთაშორისო Agile Summit-ი დაეხმარება დარგის პროფესიონალებს პროფესიულ ზრდაში, ასევე ხელშეუწყობს ზოგადად სანაცნობო წრის გაზრდაში და ვფიქრობ, ძალიან პოზიტიური მოვლენა არის, განსაკუთრებით საქართველოსთვის Agile-ი ძალიან ახალი მოვლენა არის და ამ სფეროს წარმომადგენლებს ვცდილობთ, რომ შევთავაზოთ ასეთ ტიპის ღონისძიებები, როგორც უფრო პატარა მასშტაბით, ასევე მსგავს ტიპის მასშტაბით, რომელიც უკვე რიგით მესამეა და შუალედებში ვცდილობთ, რომ პატარა მითაფებიც გავმართოთ და უმასპინძლოთ სფეროს წარმოადგენებს და ზოგადად დაინტერესებულ პირებს Agile ინდუსტრიით. ძალიან მომეწონა ეს ენერგია, რომელიც მივიღე, განსაკუთრებით მენტორისაგან, კოლეგებისაგან. მე მათ შევხვდი რეგიონში გამართულ სხვა კონფერენციაზე და მაშინაც შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი. რამდენიმე ადამიანი დავატრენინგე, მათ შორის არიან კოუჩები, მენეჯერები, დირექტორებიც კი. ეს სწორედ ის საზოგადოებაა, ვისთანაც მუშაობა მინდა. ჩვენს ეთერში ახლა რუბრიკის დროა, რომლის ფარგლებში კორპორაციული მდგრადობის და მისი მნიშვნელობის შესახებ გიყვებით. რუბრიკის მიზანიც სწორედ ისაა, რომ ხელი შეუწყოს კორპორაციული მდგრადობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებას.
Бизнесის კორპორაციული მდგრადობა არამხოლოდ გარემოსა და კლიმატის საკითხებზე ზრუნვაში გამოიხატება, არამედ კერძო სექტორის ნაწილისთვის ეს ერთ-ერთი მთავარი და აქცენტირებული საზრუნავი მოწყვეტი ჯგუფების გაძლიერება და მათი მხარდაჭერაც გახდა. პასუხისმგებლიანი ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა შეიძინა საზოგადოების მდგრადმა განვითარებამ და ამ პროცესში აქტიურად მონაწილეობამ. დღეს სოციალურ საწარმო კოდალაზე მოგიყვებით, რომელიც ბაზარზე 2016 წლიდან არსებობს და მას ორი მისია აქვს: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მხარდაჭერა და პატარებისთვის ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოების შექმნა. სათამაშოს შექმნამდე ესკიზი ხატება, შემდეგ გადადის ხის მასალაზე და 100%-იანი სიზუსტით იჭრება. მუშავდება და სუფთავდება. ბოლო ეტაპი ხის მასალაში ფერების შეტანა, ანუ ის მთავარი შტრიხი, რაც სათამაშოს აქცევს სათამაშოდ. სწორედ ამ გზას გადის კოდალას ხის სათამაშოების შოურუმში მოხვედრამდე. სოციალური საწარმოს იდეა 2016 წელს გაჩნდა და მისი არსებობის ისტორიაც სწორედ აქედან იწყება. კოდალას როგორც ბიზნეს განსაკუთრებული სოციალური პასუხისმგებლობა აქვს აღებული, რადგან საწარმოს სხვადასხვა კატეგორიის შიშმ პირებს ახალ პროფესიის დაუფლების და შემდგომში დასაქმების შესაძლებლობას აძლევს. ეს ადამიანი უკვე ხდება საზოგადოების წევრი, ხდება თვითრეალიზებული, აღარ ხდება ოჯახზე დამოკიდებული, სამეგობრო წესადმი მას უკვე სხვანაირი განწყობა და როგორც მეგობრებს ისევე მას სხვანაირი განწყობა უვითარდებათ და აი ბევრი ფაქტორია და ბევრი ადამიანია იმ ბენეფიციარის ირგვლივ, რომელიც უკვე ამას სხვა კუთხით მიიღებს და ეს არ იქნება რაღაცა შემწყნარებული, არამედ ადამიანის მიერ გაჩნდება შეუძლებელი ჯანსაღი დამოკიდებულება, როგორც უნდა იყოს. და ამიტომ ბევრი ადამიანის ცხოვრება იცვლება ესეთი პირის ირგვლივ და შესაბამისად ერთ-ერთი ადამიანის დასაქმება ბევრ ადამიანზე აირეგლებს. და ამიტომ გვაქვს ფორმულა 1+1 უდრის 10 ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ქვეყნისთვის. საწარმოს სოციალური პასუხისმგებლობა მხოლოდ ჩშმ პირების მხარდაჭერით არ შემოიფარგლება. კომპანია პროდუქციას 100%-ით ეკოლოგიურად სუფთა და უსაფრთხო ნედლეულით ამზადებს. კიდევ ჩვენი დახუზნებისა აქცენტი გვაქვს აღებული ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტზე. ხე, რა თქმა უნდა, ხის ფაქტურა და მასალა საქართველოში ვახდენთ, საქართველოს ბაზარზე ვახდენთ შეძენას, ყველა შეღება საღებავებს. საღებავები ჩამოგვაქვს გერმანიიდან, რომელსაც გააჩნია EN71 სერტიფიკატი, რომელიც არის ევროსტანდარტის სათამაშოების უსაფრთხოების დამადასტურებელი სერტიფიკატი და ამ ცნობის გამოყენების საფუძველზე ვაწარმოებთ ჩვენ შესაბამის ოპერაციებს სათამაშოების შექმნის დროს, ვიყენებთ ყველა სახის დაცვით ფაზებს, რომელიც დასრულების შემდეგ ვიღებთ უკვე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს. დასაწყისში ბევრი გამოწვევის მიუხედავად ბრენდი 2018 წლიდან ექსპორტზე საკმაოდ წარმატებულად გადის გერმანიაში. ბოლო 2 წლის განმავლობაში კი კოდალას სათამაშოები უკვე აქტიურად იყიდება Amazon-ზეც. უნდა ითქვას ისიც, რომ სოციალურ საწარმოს რამდენიმე წელია ასევე აქვს შრომითი გაკვეთილები და მასტერკლასები ბავშვებისთვის. ამ მიმართულებით სოციალური საწარმო კიდევ უფრო მეტად გააქტიურებას გეგმავს. კოდალა უკვე ზაფხულიდან ბაკურიანში 7-დან 14 წლამდე მოზარდებისთვის შრომითი ბანაკის გახსნას გეგმავს, სადაც მათ საშუალება ეკნებათ სათამაშოების შექმნის პროცესში მიიღონ მონაწილეობა, განავითარონ მოტორიკა და შემოქმედებითი უნარები. რა თქმა უნდა, ეს არ არის ძალიან მარტივი და ადვილი საკეთებელი საქმე, ბევრი გამოწვევების წინაშე ვდგევართ ყოველთვის, მაგრამ ვცდილობ რომ არ დავნებდეს და ამ არდანებების საშუალებას და მოტივაციას ისევ ჩვენი ბენეფიციარები გვაძლევენ, იმიტომ რომ მათზე ზრუნვა ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის და აი ამ გამოწვევების და რისკების მომზე სწავლობთ, როგორ ადავტირდეს და რა გავაკეთოთ ისეთი, რითაც შევძლოთ, რომ კომპანიის წესვლად შევძლოთ და ადამიანების ქვეშ დგომოთ. კოდალას მსგავსად დღეს მსოფლიოში არაერთი კომპანიის CSR პროფილის ნაწილი მოწყვლადი ჯგუფების გაძლიერება და მათი ხელშეწყობა. რასაკვირველია, ქართულ რეალობაშიც ბიზნესის ნაწილი აქტიურად ცდილობს შექმნას თანაბარი შესაძლებლობები, დანერგოს ინოვაციური მიდგომები, რათა შშმ პირებს ხელმისაწვდომობა ჰქონდეთ სხვადასხვა სერვისსა თუ პროდუქტებზე, ან თუნდაც დასაქმდნენ ამ კომპანიებში. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მიუხედავად დიდი სურვილისა ბიზნესის ნაწილისთვის, განსაკუთრებით მცირე თუ საშუალო საწარმოებისთვის იყოს ადაპტირებული შეზღუდვა.
ფინანსური შესაძლებლობების მქონე ადამიანებზე საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, რადგან ამ შემთხვევაში საჭიროა ინფრასტრუქტურული ცვლილებები, რაც მსგავსი ტიპის კომპანიებისთვის დიდი ფინანსური წნეხია. ესეთ შემთხვევებში აი ევროპაში მაგალითად მცირე და საშუალო კომპანიებს ხშირად სუბსიდირების პროგრამები აქვთ ხოლმე სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ მათთვის რთული არის ამ ხარჯის დაძლევა, თუნდაც დიდი სურვილი ქონდეთ. Ну, сам цухарт საქართველოს ესეთი დახმარება სახელმწიფოს მხრიდან რამდენადაც მე ვიცი არის, ან შეიძლება რაღაცა სახის პროექტები არიან, გრანტები, მაგრამ საკმაოდ შეზღუდული რაოდენობის. მაგრამ ეს უბიძგებს კომპანიებს რაღაც ინოვაციური მიდგომები გამოიყენონ. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა მდგრადი განვითარების მნიშვნელოვანი ნაწილია. მის ამოცანებში ეკონომიკური ზრდის და გარემოს დაცვის გარდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი სოციალური თანასწორობის მიღწევაც არის. სწორედ ამ უკანასკნელის გადაწყვეტას ისახავს მიზნად სოციალური საწარმოების მუშაობა და ბიზნესის ის ნაწილიც, რომლის CSR სტრატეგიებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება სწორედ საზოგადოების მდგრადი განვითარებაა. სამით განვაგრძობთ გადაცემას, თუმცა უფრო ვიწრო ჭრილში, კერძო სასტუმროებზე და მათ მიერ შეთავაზებულ მომსახურებაზე ვისაუბრებთ. სასტუმროებს ვარსკვლავებს ანიჭებს The Hotel Stars Union-ისა და Hotrec-ის ერთადერთი ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში, ჰორეკა Hotel Star Georgia, და ჩვენი სტუმარია სწორედ ამ ორგანიზაციის პრეზიდენტი ქეთი მელაძე. მოგესალმებით ქეთი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენს წუხვარ მოვლენების გამო რაც ხდება დღეს ქვეყანაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ და მჯერავს ხმართ, რომ ქვეყნის და ხალხის სასარგებლოდ გადაწყდება ყველაფერი, ვინაიდან ეს არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ალბათ მთელი ქვეყნისთვის. რაც შეეხება ჩვენ ორგანიზაციას, ანუ ჩვენი ორგანიზაცია გახლავთ ჰორეკა Hotel Star-ი, გახლავთ Hotrec-ისა და Hotel Star-ის წევრი, ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში და მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ვანიჭებთ საქართველოში ქართულ სასტუმროებს ევროპული სტანდარტის ვარსკვლავებს. აი როგორ ხდება ეს პროცესი? ალბათონ ქეთი, თვითონ მოგმართავენ თქვენ თვითონ ინტერესდებით სასტუმროებით, თუ როგორ მიმდინარეობს ეს ვარსკვლავების მინიჭების პროცესი და საქართველოს ბაზარიც აქვე რომ იმოიხილოთ, ძირითადად რა ტიპის ვარსკვლავების მინიჭება ხდება? ძირითადად ჩვენ დასაკვირველია ვაკეთებთ გარკვეულ შეხვედრებს ამ ჩვენს სასტუმროებთან, ქართულ სასტუმროებთან და საკმაოდ კარგი ეს მიმღებლობა აქვთ. ოღონდ ვიტყვი ერთამის ხაზ გაუსვავ, ეს არის მაღალი კატეგორიის 4 და 5 ვარსკვლავიან სასტუმროებზე ვსაუბრობ, ვინაიდან მათ აქვთ ეს მოთხოვნა და გეტყვით რატო. იმიტომ რომ დიდი ჯგუფები, როდესაც უნდა მიიღონ, ისინი კითხულობენ, თუ ვის მიერ ხარ შენ შეფასებული. და ამ შემთხვევაში მათ უკვე სურვილი აქვს, რასაკვირველია, ჩვენი არის თავისუფალი მიდგომა, გასულ არ არის, რომ აიძულებთ რომ მიიღონ ეს ვარსკვლავი, მაშინ თვითონ გთხოვენ, რომ გავარსკვლავდეს აი ამ Hotrec-ის და Hotel Star Union-ის მიერ მათი სასტუმროები. ჩვენ უკვე გვყავს 43 სასტუმრო შეფასებული, რომლებიც საკმაოდ წინარიან წასულები იმ თვალსაზრისით, რომ რამოდენიმე პლატფორმაზე, TripAdvisor-ზე, Google-ის აზიებო სისტემებზე, მხოლოდ ეს ვარსკვლავებია უკვე აღნიშნული, არც ერთი თვითშეფასებადი სასტუმროების ვარსკვლავები აღარ არის აღნიშნული. რასაკვირველია, ისინი არიან, მაგრამ ვარსკვლავების გარეშე, ვინაიდან მათთვის ეს ვარსკვლავები არავის არ მიენიჭებია. ეს არის ჩვენი 4 და 5 ვარსკვლავიან სასტუმროებზე, თუ სამ ვარსკვლავსაც, სამი ვარსკვლავიც გაქვთ მინიჭებული ამ 40 სასტუმროებში. ძალიან კარგი კითხვა და ამისვით, იმიტომ რომ ეხლა თემას, რასაც მე ეხლა მოგახსენებთ, ეს არის პროექტი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვეხმარებთ ორს სამ ვარსკვლავიან სასტუმროებს, ვინაიდან გრადი ტურიზმის განვითარებისთვის რეგიონებში აუცილებელია, რომ ეს სასტუმრები იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე და სტუმარს დახვდეს ის, რასაც ისინი პირდებიან. ზუსტად ის 257 კრიტერიუმი, რაც მათ სჭირდებათ, ჩვენ შეგვიძლია მათ ვასწავლოთ, ჩაუტაროთ ტრენინგი, დავეხმაროთ, თუ როგორ შეიძლება მათი განვითარება. ამიტომ ყავს უკვე პროექტში არის 30-მდე სასტუმრო, 2 სამბარსკვლავიანი, ეს არის რეგიონების სასტუმროები, ძირითადად არის სამცხე-ჯავახეთი, ეს არის გუდაური შემოგვიერთდა ახლა, ასევე სვანეთი არის საკმაოდ კარგად ჩართული და ვიხარია, რომ ფეხდახეფეხ მოყვებიან. ანუ გააქტიურდნენ რეგიონები, ხო, ქალბატონო? ძალიან გააქტიურდნენ რეგიონები, ზუსტად აი ამის
გამო. Რაც კითხულობს სტუმარი, ვის მიერ არის შეფასებული ეს სასტუმრო. Ამის შედეგ ამის შემდეგ ჩვენ გვიკავშირდებიან საკმაოდ მიცნობენ უკვე, იმიტომ ჩავდივართ რეგიონებში, მუშაობთ მათთან ერთად, ცოტა რთული იყო გაგვიჭირდა მეორე წელია უკვე, რაც აი ამ რეგიონებზე მუშაობთ და თვითონ ესეთი დამოკიდებულება ჰქონდათ, იცით, ჩვენ ხალხი მაინც ყავს. Მაგრამ ეს უკვე კონკურენციაში, როდესაც შედიხარ და უკეთესი ხდება შენს რეგიონში სასტუმრო, მეწუნე რომ სწრაფად მოხდება გადანაწილება აი ამ სასტუმროებში და მიხარია რომ აი ეს ტენდენცია უკვე დაწყებულია და სასტუმროები უკვე ელოდებიან სტუმრებს, უკვე მომზადებულები რასაკვირველია. ძალიან მოკლედ მინდა რომ იპასუხოთ, იმიტომ რომ დროში ვართ შეზღუდულები. თქვენს გარდა კიდევ არის უარა ორგანიზაცია, რომელიც ანიჭებს სასტუმროებს ვარშკვლავებს და ასევე საერთაშორისო სტანდარტების? არა, ჩვენს გარდა არცერთი ორგანიზაცია არ არის ამჟამად საქართველოში, რომელიც ანიჭებენ ევროპული სტანდარტის მიერ შეფასებული აი ამ ვარსკვლავებს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ კეთი, თემა საინტერესოა და უცებად დაგიბრუნდებით არა ერთხელ, განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე. საინტერესო იყო, მიმოხილვა და შთამბეჭდავი რიცხვებიც ჰქონდა. ჩვენი სტუმარი იყო ჰორეკა ჰოტელ სტარ ჯორჯიას პრეზიდენტი კეთი მელაძე. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია. ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე, თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.